სახელისუფლებო შტოებს შორის დაძაბულობა მწვავდება უცხოეთში მთავრობასთან შეუთანხმებელი ვიზიტების შემდეგ მართულ გუნცსა და პრეზიდენტ შორის დაპირისპირების ახალი ფაზის მიზეზი ამჯერად სალომე ზურაბიშვილთან ჩაწერილი ინტერვიუა ოფიციალურ გამოსვლებსა თუ განცხადებებში ღია კრიტიკის შემდეგ სახელმწიფოს მეთაური ევროკავშირში გაწევრიანებისკენ მთავრობის მისწრაფებას ახლა უკვე CBS-თან ინტერვიუში აყენებს ეჭქვეშ კანდიდატის სტატუსზე ისტორიული გადაწყვეტილების მოახლოების ფონზე ქართული ოცნება პრეზიდენტის გზავნელებს ოპოზიციის ნაწილის განცხადებებთან აიგივებს და მათ ანტისახელმწიფოებრივად მიიჩნევს. განსაკუთრებით ბოლოდროინდელი მინიშნებები და აქტივობები, მათ შორის ოპოზიციის ქალწარმომადგენლებთან შეხვედრები, აღმასრულებელ ხელისუფლებასა და მართულ პარტიას უმყარებს ეჭვს, რომ საპრეზიდენტო ვადის ამოწურვამდე ერთი წლით ადრე სალომე ზურაბიშვილი პოლიტიკაში დარჩენის გზებს ეძებს. აპირებს თუ არა პრეზიდენტი პოლიტიკური ძალის ფორმირებას და რა სამოქმედო ტაქტიკას მიმართავს პარლამენტში იმპიჩმენტის საკითხის ჩავარდნის შემდეგ. და ანონსების მიხედვით სალომე ზურაბიშვილს ამ თემაზე ჯერ კიდევ წინა კვირის ბოლოს უნდა ესაუბრა, თუმცა პრეზიდენტი ისევ დუმს. CBS-ის 13 წუთიანი რეპორტაჟის ავტორი ორ წყაროს ეყრდნობა. ერთი ორგანიზაცია სირცხვილია, მეორე საქართველოს პრეზიდენტი. და როცა პირველი მტკიცებით ფორმაში ერწმუნება, რომ ევროპული მომავლის საპირწონედ ხელისუფალთა ჯიბეებში კორუფცია, გულებში კი კრემლის სიყვარული ყვავის, პრეზიდენტი ამხას საკუთარი ეჭვით აგრძელებს, როცა დასმულ შეკითხვაზე სიმართლეა თუ არა, რომ კანდიდატის სტატუსის მომლოდინე ქვეყნის პრემიერ-მინისტრს არ აინტერესებს ქვეყნის ევროპული მომავალი, სალომე ზურაბიშვილი დაფიქრების გარეშე პასუხობს. აი ასე. ეს ის კითხვა, რომელსაც მთელი საზოგადოება სვამს, ეს ისაა, რაც მათ ნამდვილად სურთ, თუ ეს მხოლოდ სიტყვებია. სიტყვებს ყოველთვის დიდი მნიშვნელობა აქვთ. განსაკუთრებით კი თუ ამ სიტყვებს ქვეყნის პრეზიდენტი წარმოთქვამს და მით უმეტეს მაშინ, როცა სიტყვის არსი და მიმართულება იქით მიდის, საითაც ცალკე სირცხვილიას და ცალკე ოპოზიციის ერთი ნაწილის ნარატივი, რომელიც უკვე წლებია საკუთარ პოლიტიკურ პლატფორმას ამ ხაზზე აშენებს. ყველა ევროპელ მეგობარს ძალიან კარგად ესმის, რომ ქართველი ხალხი ნამდვილად იმსახურებს კანდიდატის სტატუსს, მაგრამ აქვე ყველა გამოხატავს წუხილს, რომ პროევროპელ ქართველ ხალხს ყავს პრორუსული ხელისუფლება. პრეზიდენტის ამ ინტერვიუში მცდელობა არის სიმართლის თქმის, იმ მოცემულობის, იმ რეალობის სამწუხარო, როცა საწუხარო 12 პუნქტიან რეკომენდაციიდან მხოლოდ 3 ან მაქსიმუმ 4 შეიძლება ჩაგვითვალონ შესრულებულად, ხო? აი ეს არის ყველაზე ნათელი გამოხატულება იმის, რომ ხელისუფლება სიტყვით ამბობს, რომ უნდა კანდიდატის სტატუსი, მაგრამ საქმით და კმედებით საწინააღმდეგოს აკეთებს. ხაბეიშვილ ვაშაძის პოლიტიკური ალიანსის წევრები პრეზიდენტს ბოლო რამდენიმე თვეა თითქმის ყველაფერში ეთანხმებიან. ან პირიქით, ბოლო რამდენიმე თვეა პრეზიდენტი ხშირად იმეორებს იმას, რასაც ადრე მისი დაუძინებელი ოპონენტები ამბობდნენ. გზას ამ დაუძინებელი მტრობიდან თანხმობამდე არც ისე ხანგრძლივი ისტორია აქვს, თუმცა არის ერთი მომენტი. თუ დღეს პრეზიდენტ CBS-თან ინტერვიუში ეჭვიში აქვს, სურს თუ არა მთავრობას ქვეყნისთვის ევროკავშირი, სულ რამდენიმე დღის წინ იგივე პრეზიდენტის წარმომადგენლები კონსტიტუციის დარღვევას სასამართლოში, იგივე მთავრობის გაცხადებული მიზნის მხარდაჭერით ხსნიდნენ. ეს უკავშირდებოდა ევროინტეგრაციასთან დაკავშირებულ ვიზიტებს, რომელზეც პოლიტიკური ნება საქართველოს მთავრობას უკვე გამოხატული აქვს. სად ჟღერდა სიმართლე? საკონსტიტუციო სასამართლოში, სადაც კონსტიტუციის დარღვევა მთავრობის გაცხადებული მიზნის მხარდაჭერით მართლდებოდა, თუ ტელეკამერებთან, სადაც ამ მიზანში ეჭვი შეიტანეს? მოპასუხე მმართველი პარტია მეორეს ერთი არგუმენტით გამორიცხავს, რომლითაც გამოდის, რომ პრემიერ-მინისტრს ბოლო 6 თვეში ევროპელ ლიდერებთან გახშირებული შეხვედრებისას არათუ ახალი ევროპული სტატუსის მინიჭებაზე უნდა ესაუბრა, უფრო ძველი შეთანხმებებიდან უნდა მოეთხოვა საკუთარი ხელმოწერის ამოშლა. ქართულმა ხალხმა 2020 წელს ხარი დაუჭირა ქართულ ოცნებას, რომელიც იყო ერთადერთი პარტია საპარლამენტო არჩევნების დროს, რომელსაც თავის საარჩევნო პროგრამაში ჰქონდა მიზანი, რომ 2024 წლისთვის გაეკეთებინა განაცხადი ევროკავშირში წევრობაზე. პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა მოაწერა ხელი ევროკავშირთან ასოცირების შეთანხმებას და ჩვენი ხელისუფლების მართლობის წლებში დაუბრუნდა საქართველოს ევროპული პერსპექტივა. ამ ბრალდებებს, რაც ხელისუფლების მისამართი ისმის ოპონენტების, პოლიტიკოსების და პარტიების მხრიდან აქვს, ერთადერთი ახსნა, რომ საქართველოს დღეს მართლაც აქვს უკვე მაღალი და რეალური შანსი, რომ იყოს კანდიდატის სტატუსი და თითოეულ მათგანს სურს, რომ ხელისუფლების და საზოგადოების მიღწევა მიიწეროს საკუთარ თავზე. არ გამოურიცხავ, რომ სალომე ზურაბიშვილს სურდეს, რომ
გარკვეული პოლიტიკური წონა შეიძინო სამით. Თუმცა მე ეჭვმეპარება, რომ მას ის პოლიტიკური წონა შეიძლება ჰქონდეს, რომ მომავალი საპარლამენტო არჩევნებისათვის რაიმე სერიოზული, ასე ვთქვათ, ფასი ან ფიგურა იყოს. ვის დაეწერება ქულა თუ ქვეყანა დეკემბერში კანდიდატის სტატუსს მიიღებს? ამას დიდი მნიშვნელობა ექნება განსაკუთრებით არჩევნებისთვის და მით უმეტეს მაშინ, როცა ბოლო დროს ოპოზიციური ნარატივის ვექტორმა ფოკუსი სტატუსიდან არჩევნებზე გადაიტანა. ახლა ეს არჩევნებია თუ არა პრეზიდენტის ფოკუსშიც ძნელი სათქმელია, თუმცა გასული ორი კვირის განმავლობაში ორი საინტერესო მინიშნება ჟღერდა. ერთი, როცა პრემიერ-მინისტრი ბრიუსელში გამართული შეხვედრების შემდეგ საუბრობდა პრეზიდენტის მიზნებზე. Ალბათ უნდა დარჩენა პოლიტიკაში, მისი აფილიაცია პირდაპირი, ასე ვთქვათ, კოორდინაცია და შეთანხმებული მოქმედებები ოპოზიციასთანაც, ოდა ამას ადასტურებს. Და მეორე თავად პრეზიდენტის სიტყვაში, როცა იმპიჩმენტის კენჭის ხრამდე. ორი დღით ადრე პრეზიდენტმა დეკემბერში სტატუსი დაანონსა, მოგვიანებით კი არჩევნები. ჩვენ ერთად მივახწევთ ამ შედეგს, პირველ შედეგს ამ წლის ბოლოს, რაც არ უნდა ხელს უშლიდნენ, მივახწევთ ასევე თავისუფალ არჩევნებს. საქართველოს პრეზიდენტი თუ ამ არჩევნებისთვის, რომელზეც მომავალ წელს ქვეყანა ახალი პარლამენტი და შესაბამისად მთავრობა უნდა აირჩიოს, პრეზიდენტიც აპირებს მომზადებას, მას თავისი ელექტორატიც დასჭირდება. ასეთ შემთხვევაში გადამწყვეტი შეიძლება იყოს პასუხი შეკითხვაზე: ვის ელექტორატს მიმხრობს სალომე ზურაბიშვილი? ქართული ოცნებისას, რომელმაც მას ერთხელ ხმა ისე მისცა, როგორც ქართული ოცნების კანდიდატს, თუ ოპოზიციისას, რომლის ამომრჩევლის დიდი ნაწილიც ახლა პოლიტიკურ პოლუსზე ერთ გამოკვეთილ ლიდერს ვერა, მაგრამ ნაწილებად დაშლილ პარტიებს და ცალ-ცალკე დარჩენილ აქტორებს ხედავს, რომლებიც სტატუსის მოლოდინში ამავე სტატუსის საბოტაჟში დამნაშავეებს უკვე საკუთარ რიგებში ეძებენ.